საქართველოში კორონავირუსის 3 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. Პაციენტებს COVID-19 თბილისის ზღვის ჰოსპიტალში დაუდასტურდა და ახალი ინფიცირებულებიდან ერთ-ერთი მძღოლია. Მათ დღეს სხვადასხვა კლინიკებში გადაიყვანენ. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა კი კიდევ 20-ით გაიზარდა და 724 გახდა. რაც ეხება კარანტინის რეჟიმში მყოფ ადამიანებს, მათი რაოდენობა 2710-ია, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 267 პირი რჩება. ქვეყანაში კორონავირუსით 14 ადამიანი გარდაიცვალა.